კომედიანს რო ხუმრობის გამო თავს ესხმიან, ახლა რაღაცზე უნდა ვილაპარაკოთ მაშინ. მიშა ანდღულაძემ მთავარ პროკურატურაში განცხადება შეიტანა და სახელმწიფოს მის დაცვას თხოვს. ეს გადაწყვეტილება კი მან ნიდერლანდებში მასზე მომხდარი თავდასხმის შემდეგ მიიღო, როდესაც იქ მყოფმა ქართველებმა მას ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. ანდღულაძე კატეგორიულად უარყოფს ვერსიას, თითქოს მან ქართულ ოცნებას რუსები უწოდა. თურმე ქართული ოცნების მხარდამჭერებს უწოდე რუსები, რაც აბსოლუტური ტყუილია. სხვა რომელიც პირდაპირ ჩართულია მაშინ რაღაც პროცესებში, იმას რა დაემართება წარმომიდგენია. მოვითხოვ ჩვენ საჩივარში, რომ მე ვცნო დაზარალებულად და დაგვინიშნა დაცვა, იმიტომ რომ მე არ მაქვს მაგის საშუალება, რომ დაცვით ვიარო. გამოდის რომ არათუ საქართველოს საკუთარ ქვეყანაში არ ვარ დაცული. საზღვარგარეთაც არ ვარ დაცული. რაღაცა იმას გვაქვს მართლა გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკას, რომ ყველა თითქოს მომართულია, რომ თურმე დამაკლდა, მე კიდე უფრო მეტი უნდა ყოფილიყო და რეალურად გამოვიდა, რომ კმაყოფილები არ დარჩნენ ადამიანები, ვისაც უნდოდა რომ რა ვიცი რა, როგორი ვენახე, იმიტომ რომ რაღაც შემზადება მიდის, რომ თითქოს აი რა უნდა მოხდეს რაღაცა ფატალური და ახლა სანამ რაღაც ფატალური მოხდება, ამიტომ იქამდე ამას თუ არ უშველეთ, ეს ჯოჯოხეთია, ეს მეც აღმოჩნდი ამ რაღაცა ძალადობაში შეჯიბრის იმაში რა ქვია, სტატისტიკაში აღმოჩნდი როგორ ჩანს, იმიტომ რომ წარმოუდგენელი რაღაცა 10 კაცი თან ვის კომედიანს რო ხუმრობის გამო თავს ესხმიან, ახლა რაღაცზე უნდა ვილაპარაკოთ მაშინ.